ნეკუ რას აკეთებ მამი? სამს ვზილო. ჩემი სამშობლო სამოდი. არის საქართველო. ეს ვიდეო გახსოვს ჩაშანბელი? ქართული რა არის? ხაჭაპური და ხინკალი. ხინკალი. აი, კაი აზრი მომივიდა ეხა. მოიცა? ისინი ვიდეო ნახე. აი საქმელი ქართული რა არის? ხაჭაპური და ხინკალი. გავაკეთე მას. გაიკეთე შენი წლის საფარი და დავიწყოთ ხინკლის გაკეთება. გაიკეთე ჩემი წინსაფარი და დავიწყოთ ხინკლის გაკეთებას. არ გამიმზარეულად არ გამოუდგები, დედამ ჩაგვიმზადა ინგრედიენტები. ხახვი, მწვანილი, ნიორი დავაბლენდერებთ ეხლა, ხორცს დავამუშავებთ, რა თქმა უნდა, და განახეთ ნეკუნას ხინკლის მომზადების პროცესს და მე დაგემოვნების რა თქმა უნდა. ჩვენი მწვანილი ხახვი, ნიორი და ხორცი ავულიოთ კარგად ერთმანეთში. ნეკუ ცოტა შეისვენე და აიღლებ. ხო. ხო. აბა სად იყავით ეს? დღეს ვიყავი ლოგრონში და ეს ვიყიდი. ესე იგი შენ მზადებული ხინკლის გასაკეთებლად? კი. აბა როგორი ხინკალი გამოგვივა თუ მოეწონება ყველა. ნეკუ რას აკეთებ ეხლა? ახლა მოცომე. აკენი? მოცომე. მოცომე შენ? რა მაგარი გოგო. აი მოდი შტაბიცი. დედას არ უთხრა, რომ შენ მოცომე. ძალიან პატარა ვიყავი. ხო. მე? რისთვის იყავი? გახსოვს? არა. როგორ არ გახსოვს? ქორწილი არ გქონდა მე და დედას? არ მახსოვს. როგორ არ გახსოვს? არა. და თეთრი კაბა რო გეცვა, ფოტოებიც გვაქვს. აი იგი როცა? კი, მაშინ კი. ხო, აკიცი მომქიზე, აღარ. შემდეგი ვიდეო რა გავამზადეთ? ხაჭაპური. ხაჭაპური არა, ჩვენ ხო დავპირდით გამომწერებს თუ ბევრი გამომწერი იქნება და დაინტერესდებიან, შევადარებთ ქართულ და ესპანურ კერძებს ერთმანეთს. და რომელი ესპანური სარკმელი ავარჩიოთ? ესპანური? ხო. ტორტია პატატა. კიდე ალბონდიღას კაი. შევადაროთ დედას გაკეთებულ წვნიანს მაგალითად, რომელი წავიდეთ მერკადონაში, ან ორი ან სამი კერძი თვითონ მერკადონაში, კაი. მოვიტანოთ და მერე იმის მიხედვით დედას უთხრათ და გავიკეთებს. კარგი? კაი. ჩიტო, გრიტო, ჩიტო მარგარიტო და მერე მომღერებს ხზილოზეცა სამბახის ფერი. ვინ გასწავლა მაგ ჩემი ბაბუა. ეს ცოტა გამომივიდა ცოტათ. ასეანი მე რა ვერ ღვინს? ანუ მე რა ვერ ღვინს, აგემებია ლახინდი. მე და ვერ ღვინს, ანუ ხანდახან მწხვენია, თქვი? ხანდახან მცენია. ეხლა მე ამას გავალთხინებ, ხო? მეც გავაფრთხილებ. რომე? მოდი ერთად. აი ეს. აი ეს. ჩვენ რადგან შეხვევა არ ვიცით, შეხვევაში დაგვეხმარება დედას ხელები! ახლა მოვიდა დედას ხელების დრო. დასხი. ნეკუ, აბა შენ ცადე შეხვევა როგორ გამოვა? ცუდად ვიცი. შენ ცადე მამა, ყოველთვის უნდა ცადო. ხო? ხო. ცოტა დამჩა, ცოტა. ცოტა ცუდად გამომივიდა, მაგრამ იმდენ დავიქენი. ანუ მცდელობა. აი რატო ახვევიებ დედას ხინკალს? აბა ვინ მიხვდება ნიკას შეხვეული ხინკალი რომელია? ხინკალი არის ზად მოსახაჭი. ჩავყაროთ. კაი. ჩინურები რაღაცას გავს. ჩემი ხინკალი მზად არის. ნო. Oh my god. თქვენ გეგონა ხინკლის ჭამა არ ვიცი? გამიწერეთ ნეგატივი. ხინკალი ძალიან გემრიელი გამოვიდა. დაწერეთ კომენტარებში, შემდეგ რა მოვამზადოთ. კარგად.